ჩვენმა სასამართლო მიიღო საბოლოო გადაწყვეტილება, დასრულდა პროცესი და მიკმა ყოფილა ის, რომ ბათილად იცნო დაწესებულების გადაწყვეტილება, ბრძანება, რომლითაც განთავისუფლდი, განაცდურისა დაავალა განაცდურის ანაზღაურება, დაავალა სამსახურში აღდგენა, რადგან უზრუნველყოფა მქონდა გაკეთებული და ჯერაც ვაკანტური მოვალეობის შემსრულებელი მუშაობს, მაგრამ ვაკანტურია ფაქტიურად. უზრუნველყოფის დროს არ აქვს უფლება მუდმივად დანიშნოს ვინმე თანამდებობაზე და არ დამიკმაყოფილა დისკრიმინაციის მოთხოვნა, სადაც სიმბოლურად ვითხოვდი მორალური ზიანის ასანაზღაურებლად ერთ ლარს. ეხლა არსებობს გასაჩივრების 14-დღიანი ვადა. Ну, саварауდოთ, მე მსურს დაბრუნება ჩემ სამსახურში და როგორი მოქმედებს ბაღების გაერთიანება, ამაზე ვერაფერს ვერ გეტყვით.